ჩვენ დაახლოებით 5 თვის მანძილზე გაზი არ მოგვეწოდება. არ მოგვეწოდება იმ მოტივით, რომ აქ ჩვენს კორპუსის წინ იყო ძველი სტილის ბარაკები. აი ბარაკები მერიამ აიღო. ამ აღების პერიოდში გასული მილი დააზიანეს. ჩვენ ვთხოვთ სოკარის წარმომადგენლებს ყველას, ან მერიის, ვისაც ეკუთვნის ეს სისტემა მოსაგვარებადია და თუ ვინმე მოგვაქცევს ყურადღება, ჩვენ ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით. აღნიშნულ კორპუსს რაც შეეხება, ხედავთ, რომ გაზის მიცირება გაკეთებული იყო აქ, მოყვანილი იყო. აქ იყო ბარაკების სისტემა, ეს ბარაკების სისტემა და სისტემა სახლები დაიშალა და გამოჭრეს მილები რა, თვითონ მოსახლეობამ თუ მერიამ ამას ვერ გავარკვიეთ ჯერჯერობით, მაგრამ ჩვენ უახლოეს ერთ კვირაში ავაღდგენთ ამას.